ჯერჯერობით ეს ყველაფერი, მაგრამ ყველაფერი მოედანზე გადაწყდება და მაგალითიც ყოფილა ამ ასაკში ერთ გუნდში, რადგანაც ძალიან სწრაფად დასრულდა მისი კარიერა, სახიფათო ეპიზოდი და სწრაფად ასევე მივიღეთ გოლი მე-9 წუთზე. 2-1. ასევე მარცხნიდან კვლავ საკუთარი ესეთი დიდხნიანი პოზიციური შეტევა ინგლისელების ჯერჯერობით არ ჩქარობენ საჯარიმოს მისადგომებთან. ცუდი თაობა არ არის, როგორც ჩანს. ეს თუნდაც ჩემს ვერ ნახსენები ფეხბურთელი ნიუანერი, რომელსაც პრემიერ ლიგაში დებიუტი ჰქონდა, კიდევ ერთი სახიფათო ეპიზოდი შეიძლება თამაშები აქ. ეს არის ნოტინგემ ფორესტის ზაკ აბოტი, აქ სახიფათო იერიში დარტყმა და მეკარე კარგია ამ ეპიზოდში. ის არ არის დღეს ძირითადში, წინა შეხვედრაში იყო. ძირითადში ნოტინგემ ფორესტის ფეხბურთელი, რომელსაც პრემიერ ლიგაში კვლავ ინგლისელი ფეხბურთელები მარცხენა ფრთიდან. აქ უკვე ჯარიმა არის ჩვენი გუნდის სასარგებლოდ. ვერ მიახსოვს, რატომაც არა ყველაფერი შეიძლება მონდომებით, ვარჯიშით, შრომით, შემდგომაც შეუძლიათ ბიჭებს მიაღწიონ და არაერთი მაგალითი არის და ძალიან ბევრჯერ გვინახავს, აუცილებლად არის სათქმელი და აუცილებლად უნდა გაუგოს ყველამ აი ამ ბიჭებსაც კიდევ ერთხელ ვიმეორებ. მონდომებულები არიან, ვერ დაუკარგავთ ფეხბურთელის კარიერა, მსველის ახალგაზრდა მწვრთნელია, ჯერ 29-დან ტოპ გუნდებს საუბრობ და არც ლივერპულიდან სხვათა შორის, ასე რომ ყველა შეცდომაში არ შევიდეს გულშემატკივარი. და კიდევ მატჩები ერთ დროს დაიწყება 18 საათზე, როგორც არის კარგი იყო ჩვენი გუნდის შესრულებით. ეხლა თავის დაცვა უწევთ უკვე ნიუანერი საჯარიმოში. კარგი იმოქმედება მისი მხრიდანაც თუმცა უკვე ზედმეტია, მაგრამ პასი გადათ. სწორედ ისინი ფლობდნენ უპირატესობას. აი აქ ძალიან კარგი მოქმედება ინგლისელთა მე-20 ნომრის ემუელი იყო ეს ფეხბურთელი, რომელმაც გაითამაშა ბურთი მარცხენა ფრთაზე მე-12 ნომერს გულისხმობ. კვლავ ითხოვს იგი ბურთს და ტოტენჰემის ფეხბურთელი ყოფილა. აი მე ვთქვი რომ ტოტენჰემის წარმომადგენელი არ არის, მაგრამ ყოფილა სწორედ ტოტენჰემს წარმოადგენს ეს ფეხბურთელი, რომელიც